13 საათი 5 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში და რამე თუ გამოგეცხადეთ თქვენსავე ტელეეკრანებზე, ეს ნიშნავს იმას, რომ გრძელდება ლოგიკურად გადაცემა შუოთღე ქუთაისში. დაიწყო ის დრო, როცა სტუმარი შემოგვიერთდება ხოლმე პირდაპირ ეთერში და როგორც უკვე გითხარით, გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარია ქუთაისის მერობის კანდიდატი ხატია დეკანოიძე, რომელსაც მივესალმები აქვე შუოთომშვიდობის ახალბატონო ხატია. მე ხარია, რომ ჩვენს მოგრძელებულ, ასე ვთქვათ, სივრცეში იქ მასპინძლობთ. იმედია, ძალიან მიხარია მე, რომ თქვენ დაპატეჟეს თქვენ სტუდიაში. განწყობა მითხარით პირველ რიგში. ნა, ძალიან კარგი. ბრძოლ შემართების და ბრძოლით. მოკლედ, მე როგორც ამყვანს ამ შემთხვევაში დღეს მაქვს რაღაც საპასუხისმგებლო მისია. მაქსიმალურად უნდა დავიყვანო პოლიტიკა. ნულამდე არ ვიცი, მაგრამ უნდა ვეცადოთ, რომ დღევანდელი გადაცემა იყოს აპოლიტიკური, მაგრამ ნაწილობრივ უნდა დავიცვათ სხვარი, ხო? ამის გარეშე მაინც ვერ არა, ვერ გამოვა. შევეცადოთ. შევეცადოთ მაქსიმალურად, ხო? რამდენი ხანია რაც ინტენსიურად ქუთაისში იმყოფებით უკვე? როდესაც უკვე დავსახელდი პრინციპში, ანუ კანდიდატად მას მერე ერთადერთი საკონსტიტუციო ცვლილებებზე ვიყავი, პარლამენტში მომიწია 1-2 დღე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკონსტიტუციო ცვლილებები გადიოდა, მაგრამ ერთ-ერთი გამორჩეული და ჩემთვის საყვარელი ქალაქი იყო ყოველთვის ქუთაისი, თავისი არსით არის ნამდვილად ქალაქი. აი ყველანაირი შეგრძნება გიჩდება აქ, რა ევროპულ ქალაქში ხარ და სხვა შეშ ჩემი მეგობარი უცხოელი მეგობრები ბევრი არიან დღეს, აი ტურისტებად ჩამოდიან და ყველა ამას გრძნობს და ქუთაისიდან იწყებოდა გაერთიანება, პროგრესი, რა ვიცი, რაღაცნაირად დასალური ცივილიზაციისკენ სწრაფად და ასე შემდეგ. ხო, ამიტომ რაღაცნაირად აი ძალიან თბილია და ხო მე რაღაც ბევია ბაბუა, ასე ვთქვათ, იმერლების ასე თკბილ გარემოში ვიყავი მთელი ბავშვობა და ჩემთვის იმერეთი განსაკუთრებული ადგილია და ეხა ქუთაისი არის იმერეთის გული. ეხა თუ იქნება ქუთაისი, ანუ თავს ისე როგორც საკუთარ სახლში არ ვიცი, მე საერთოდ არანაირი შეგრძნება არ მაქვს, რომ რაღაცნაირად ასე ვთქვათ სხვაგან, არა პირიქით, ეს ქალაქი უნდა გახდეს ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი თვითმართველობის ბურჯი საქართველოში, აი უნდა იდგეს ძალიან მყარად ბოძებზე თვითმართველობის. ა ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს. მე ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი არის უამრავ ადამიანს ვესაუბრები და ყველა ძალიან იმერული სითფო გასაკუთრებით იქნება, ხო? და ჩემთვის ეს არის, მე თვითონაც ესეთი ენერგიას ხო იღებ და მე ესეთი ძალიან გახსნილები ვარ, საუბრობ და შემი პოლიტიკური ასე თქვა ოპონენტის მხარდაჭერი იყოს, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. არა, რა თქმა უნდა, ხა მე მყავს ბევრი მეგობარი, რომელიც სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის მხარდაჭერია, მაგრამ ჩემთვის არასდროს არ ყოფილა გადამწყვეტი ადამიანის პოლიტიკური იდეოლოგია და ესეთი უნდა იყოს მერი თვითმართველი ქალაქის, რომ ყოველას მერი უნდა იყოს. ისე კი არ უნდა იყოს, ვთქვათ, სუსი მართავდეს შიგნიდან, ასე ვთქვათ, მერიაში. არა, პირიქით, ჩვენ როდესაც გამარჯვებას მოვიპოვებთ და რეფერენდუმზე დავამარცხებთ ქართულოცნებას, რა თუ ყოველა მერი თანამშრომელმა, არა, ყოველა მერი თანამშრომელმა უნდა იცოდეს ეს და ყოველამ, რომ ჩემთვის და ნებისმიერი პასუხისმგებლობით ახსავსე ადამიანისთვის პოლიტიკური სიმპათიებით ადამიანის გარჩევა არ შეიძლება. თქვენის ნებართვით კი ბატონო, მაგრამ ქუთაისზე რომ გადავიდეთ, ბევრი რამეა გასაკეთებელი, სამწუხარო თვითმართველი ადმინისტრაციული სტატუსი ქუთაის აღარა აქვს, რაც მე მიმაჩნია განსაკუთრებულ დამცირებად ამ ქალაქის. ძალიან ბევრი რამეა შესაძლებელი, ამიტომ გეგმებზე შეგვიძლია ვისაუბროთ. ცოტა მოგვიანებით გეგმებზე, ხო, თუ არ ვიწყებთ. იქ ბრძანეთ, რომ ბავშვობა რაღაც იმერულ გარემოშიო გავატარეო, ხო? ანუ უცხო არ არის ეს გარემო. ხატია როგორი ბავშვი იყო, მაინტერესებს. მე ბავშვი იყავი. ხო, იგი ბავშვი იყავი. ხა ვერ ვიტყოდი რაღაც განსაკუთრებულად ისეთი ცელკი ვიყავი, მაგრამ ერთადერთი რაც მახსოვს, რა ვიცი, ძალიან ბევრს კითხულობდი სულ ბავშვობიდან. კარგად სწავლობდი სკოლაშიც, უნივერსიტეტშიც, წითელ დიპლომზე მაქვს დამთავრებული, ესე წოდებდნენ მაშინ. და რა ვიცი, ხა რო გითხათ, რომ რაიმე ესეთი განსაკუთრებული გამოურჩეოდი არა, მაგრამ ალბათ რაღაცა მიზანდასახულობა ყოველთვის მქონდა, აი რაღაცა. ან მაგალითად რა გსურდათ ბავშვობაში და როგორ მოხდა შემდგომ გადაკვალიფიცირება ამ სურვილებს? რა შეიძლება ასე ვთქვათ, ბავშვობაში არ ვიცი ხა, ჩემი პროფესია რაც მაქვს დღემდე, ანუ ეს ჩემი საერთაშორისო ურთიერთობების სამართალი, ჩემ პროფესიას პროფესია მქონდა განსაზღვრული უკვე რაღაც ასე ვთქვათ საკმაოდ ადრეული ასაკიდან. და რამ და ვინ განაპირობა ამ პროფესიას ყურადღების გამახვილება? ოჯახში ყოველთვის ესე მე მყავს არაჩვეულებრივი მშობლები, რომლებსაც აქვთ ჩემს განათლებაში და ასე ვთქვათ ჩემს განვითარებაში, რა თქმა უნდა, ძალიან
მნიშვნელოვანი როლი, ასე ვთქვათ, ითამაშეს მათ ყოველთვის დედა მამა ყოველთვის ასე ვთქვათ ჩემ გვერდზე იდგნენ და მათ შორის ორივეს მთავარი გზავნილი ჩემს მიმართელი ამ პერიოდის განმავლობაში იყო რომ შენი თუნდა გაიყვალო გზა, შენი თუნდა კონდეს, ასე არავის იმედი არ უნდა კონდეს და მართლაც ესეა ხა, შენ განათლება უნდა კონდეს, ქალს განსაკუთრებით ეს ჭირდება და აუცილებელია რომ ამაში რა თქმა უნდა ასე ვთქვათ მშობლები ჩართულები იყვნენ, ყოველთვის ჩართულები იყვნენ, ჩემი მშობლები გამორჩეული ადამიანები არიან, დედაც, მამაც ძალიან დიდი ხანი არ მინახავს და მართლაც უმენატრება, მენატრებიან, იმიტომ რომ კოვიდის გამო ესე რაღაცნაირად იზოლირებულად არიან და მე იმდენ ადამიანს ხვდები ძალიან დიდი სიფრთხილით, მაგრამ მაინც ვცდილობ რომ და ამიტომ გამორჩეული იყო ჩემთვის ჩემი მშობლების როლი ყოველთვის ჩემს ცხოვრებაში. მე თითქმის ახლა რო გითხრათ მე უკვე გარდამეცვალა, რაღაც თორნიკე ჩემი შვილი რაღაც მარტომ გავზარდე. მიუხედავად იმისა, რომ თორნიკე პატარა იყო, სწავლობდი, მუშაობდი, თარგმნიდი, რაღაც ყველაფერს ვაკეთებდი, მახსოვს რაღაც 2-3 საათი მეძინა ხოლმე პატარა 16 წლიდან მუშაობ, რომ შესაძაც აი 20 წლის ვიყავი უკვე და უნივერსიტეტში სწავლობდი, თან თორნიკე პატარა ყავდა. მახსოვს რომ აი რაღაცნაირად ყველაფერს ვასწრებდი და ეს არ შეუშლია ჩემთვის ხელი, აი არაფერს საერთოდ, რომ რაღაცნაირად განათლება დავემთავრებინა, მიმეღო, საზღვარგარეთ წავსულიყავ. ანუ საბა თქვენი მიზანს წაფულობის დამსახურება. ხო და ჩემი ოჯახის ძალიან დიდი დამსახურება დედის და მამის, ჩემი ძმის, რომელიც პატარაა ჩემზე, მაგრამ სამწუხაროდ, ასე ვთქვათ, ეხლა ჩემი ძმაც წასული არ არის, როგორც ყველა საქართველოს ძალიან ცარიელდება ქვეყანა, ხო, თითქმის, ანუ ეხლა ქუთაისშიც რო გაივლით, ყველა მეორე გეტყვით, რომ მე რაღაცა მეუღლე მყავს საზღვარგარეთ, ან ოჯახის წევრი მყავს საზღვარგარეთ. ამიტომ ეს პრობლემა ყველას შეეხო, მაგალითად ჩემი მეგობრების, ჩემი ოჯახის წევრები ბევრნი არიან წასულები და მე დიდი იმედი მაქვს, რომ მალე დაბრუნდებიან. ქალბატონო ხატია, ალბათ ძალიან რთულია 16 წლის ასაკში შვილი ყავდეს, სწავლობდეს 20 წლის ასაკში, 21-ის თითქმის, ხო? მაინც რთული ალბათ 20 წლის გოგონასთვის. კი, არა, რთული. სწავლასთან ერთად და თანაკეთებდა ბევრი იმეს. მუშაობდი, კი, სწავლობდი. მაგრამ რა ვიცი, რთულია, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ხა ეს იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც რაღაცა მე ვიცოდი რა მინდოდა ცხოვრებაში. და ეს იყო ის, რომ უნდა მიმეღო განათლება, უნდა ასე ვთქვათ რაღაცნაირად შემეთავსებინა ყველაფერი ერთად, როგორც გითხარით, ჩემი ოჯახი ძალიან ასე გვერდში მედგა, ყოველთვის რაღაც ჩართულები, დედა ჩემი, მამა ჩემი ჩართულები იყვნენ და ერთი წუთით არ უთქვათ, რომ აი შენ რაღაცნაირად განათლება უნდა მიატოვან ამ შემდეგ. მაგრამ იცით რა, მალე მოხდა, ჩემ ძალიან აქტიური ვარ, საჯარო სამსახურში ვარ, უკვე ძალიან დიდი ხანია ვიყავი და პატარა ვიყავი, ძალიან ახალგაზრდა, ეხა პატარა ბავშვი, ახალგაზრდა ვიყავი. ან დაახლოებით ესე ვთქვათ 2003 წელს უკვე ვარდების რევოლუცია, როდესაც მოხდა, მე ამერიკულ პროექტში ვმუშაობდი და შემდეგ მოხდა ისე, რომ რაღაცა დიდი შესარჩევი კონკურსი გავიარე და ესე აღმოჩნდი უშიშროების საბჭოში, მე შინაგასაქმეთა სამინისტროში, მე ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიყავი საელჩოში ჩვენს ასე ვთქვათ პოლიტიკური მრჩეველი, მე პოლიციის აკადემიის რექტორი, მე უკვე განათლების ასე ვთქვათ გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი და მე განათლების მინისტრი. შემდეგ უკვე არჩევნების მერე, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად აკადემიურ სფეროში ხავ თავისუფალ უნივერსიტეტში მუშაობდი, მე მქონდა ბედნიერება კახა ბენდქიძესთან მემუშავა, უკვე ესე ვთქვათ 2012 წელს, 2013-ში კავკასიის უნივერსიტეტში სოციალური მეცნიერებათა სკოლის დეკანი გახდით და უკვე 14-დან უკრაინაში საერთაშორისო პროექტებში მუშაობ და შემდეგ უკვე თქვა საჯარო სამსახურში იწყება ჩემი უკრაინული მოღვაწეობა. ქალბატონო ხატია, პოლიციის აკადემია მაინტერესებს ყველაზე მეტად, ხო? რაღაც დღეს თუ რაიმეზე გული მწყდება, ეს არის ის, რომ რაღაც ეს ფორმა ვერ მოვირგე და ამ კუთხით არ მაქვს არანაირი კონტროლი, ან მინდოდა და დღემდე მინდა სხვათა შორის. მაინტერესებს ალბათ ქალი და პოლიცია. ხო, იცით ეს ამანაპირობ, ესეც მოულოდნელად მოვიდა და არ ეძიებდით თუ უბრალოდ ფიქრობდით, რომ თქვენს გსურდათ მაგალითად რაღაც მოგესინჯათ ძალები აქ? ხო, რა თქმა უნდა, ეს ხა მოულოდნელად არ მოსულა, საკმაოდ ისეთი შეგნებული გადაწყვეტილება იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთი ის არის, რომ რაღაც ესეთი ყოველთვის ითვლება, რომ პოლიცია არის განსაკუთრებულად მასკულინური სამსახური, ხო? ანუ სულ ესე ითვლება, მაგრამ ჩემ შემთხვევაში მე გამიმართლა, რომ სამი ქვეყნის პოლიციის რეფორმაში მაქვს მონაწილეობა მიღებული, ჩემთვის გამორჩეულია ყოველთვის კრიმინალური იუსტიციის რეფორმაზე მუშაობა.
აჩურის პოლიციის აკადემია, როდესაც შეუქმნით საწყისიდან არაფერი პრაქტიკულად არ იყო და ძალიან ბევრი პოლიციელი მხვდება ქუჩაში, ხა მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაცნაირად პოლიტიკური შეხედულებით ოპოზიციაში ვარ უკვე დიდი ხანია, მაგრამ ყველა მახსოვს მათ ახსოვთ პოლიციის აკადემია, რომ ხა პოლიციას ხო ძალიან ბევრი პრობლემები აქვს დღეს, მოდით პირდაპირ ვაღიაროთ, რომ ასე ვთქვათ, რაღაცნაირად პოლიციური ღირსება აღარ არსებობს, იმიტომ რომ ქვეყანაში სხვა ფაქტორები განუსაზღვრას, უკვე განუსაზღვრა მართველმა გუნდმა სხვა ამოცანები განუსაზღვრა პოლიციას, რომ პოლიტიკურად დატვირთული უნდა იყოს. მათ შორის ახლა უკრაინაში მაგალითად ეროვნული პოლიცია, როდესაც შევქმენით და მილიცია გადავაკეთეთ პოლიციად, ახლა 130,000 კაცი იყო ჩემს დაქვემდებარებაში. რთული იყო, დიდი გამოწვევა იყო, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რეფორმა გატარდა მაშინ უკრაინაში, ჩვენი ჩართულობით, რაც ის მე ძალიან ვამაყობ პირადად. მოლდოვაში მე მუშაობდი საერთაშორისო, ასე ვთქვათ, კრიმინალური იუსტიციის რეფორმაზე, მათ შორის პოლიციასთან მქონდა შეხება. მოკლედ, სულ ითვლება, რომ რაღაცაა მართლა კაცების სამსახურია, მაგრამ ხა მაგალითად, რომ უკრაინაში, როდესაც ჩვენ დავიწყეთ საპატრულო პოლიციის შექმნა, ასე ვთქვათ, ყველაზე პროცენტულად ყველაზე დიდი ქალი მოვიდა, 26% ქალი იყო, მათ შორის, ასე ვთქვათ, სერიოზულად გაფართოვდა, ეს პოპულარული გახდა. დღეს მოდურია, როგორ ფიქრობთ, პოლიცია? არა, მოდურია, ანუ რაღაცა მოთხოვნადი არის და უფრო მეტად იზრდება ქალების დაინტერესება. ეს ქალების რაოდენობა ხო ოპერატიულ სამსახურებში ყოველთვის ნაკლები იყო. საქართველოშიც ხა ესეა, მე ხო ხედავ მაგალითად საპატრულო ეკიპაჟებში ძალიან ცოტაა, ხო, ეს ვთქვათ ქალები, ქალი პატრულ ინსპექტორები. ოპერატიულ სამსახურებში თითქმის არ არიან ქალები, ანუ რაც ძალიან ცუდი, ოპერატიულ სამძებრო სამსახურე ითვლება, რომ რაღაცა ესეთი განსაკუთრებულად მასკულინური უნდა იყოს. ამიტომ რა თქმა უნდა რეფორმირებასთან ერთად უნდა, ასე ვთქვათ, მოხდეს აქტიური ჩართულობა ქალების, ანუ ხა ქალის ჩვენ სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს დღემდე პრობლემები ქალების უფლებებთან დაკავშირებით და მათ შორის ხო მაგალითად აი პოლიტიკაში ქალების ჩართულობასთან დაკავშირებით, თუმცა მე ყოველთვის ძალიან დიდი ენთუზიაზმით, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქალი იყოს აქტიურად ჩართული. ხა მე მყავდა უამრავი ჩემი თანამშრომელი, არა მხოლოდ საქართველოდან, არამედ საერთაშორისო მასშტაბით, პოლიციელები, სხვადასხვა ასე ვთქვათ სფეროს წარმომადგენლები, ქალები და ქალებს განსაკუთრებით კარგად გამოსდით, მინდა გითხრათ. კი, რატომ გამოსდით მაგალითად? მენეჯმენტი და კვლევა არსებობს ესეთი, მენეჯმენტი და კორუფციის წინააღმდეგ. მაგრამ მამაკაცებს არ შეერა ამ კვლევების მაინც და ესეთ რა, ვის ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ერთი რამ, რომ რისი ჯერათ მამაკაცებს ჩვენთვის ეს განსაზღვრული არ უნდა იყოს, ხო? ჩვენ რისი ჯერა ეს უნდა იყოს თავი, ჩვენთვის ყოველთვის ეს არის მე რისი მწამს და რისი ჯერა მე მწევს. გამარჯვების, ჩემი სამშობლოს თავისუფლების, ჩემი სამშობლოს ევროპული მომავლის, კორუფციის გარეშე ქვეყნის, ქუთაისის განვითარების, რომ აი შეგიძლია ძალიან ბევრი რამე გააკეთო და შენი გამოცდილება მოახმარო შენ სამშობლოს. აი ამის იმ. კარგი, ცოტა უფრო ვრცლად მინდა ამ საკითხზე ვისაუბროთ. როგორც ვზანეთ, ქალები არა მარტო პოლიციაშია გასაგვირი, ხო? იმის და მიუხედავად რომ 21 საუკუნეა და რაღაც ამბიციები მაინც დიდი გვაქვს, პოლიტიკაშიც არ ხვდებით დიდი რაოდენობით. ქონდა პოლიტიკა რა სირთულეებს აწყდებოდით, სირთულეებს თუ როგორც თქვი, ანუ კლავებზე ვის კლავები თქვი ზანეთ თქვენ და მამაკაცები ორას ფიქრობენ, არ უნდა გაინტერესებდეს. ალბათ თქვენ საწნდებოდით ხო რაღაც წინააღმდეგ გობა, რომელსაც არ უშინდებოდით. აქტიურ პოლიტიკაში ეს ვარ 2018 წლიდან. ანუ ხა მე საჯარო მოხელე ვიყავი, საჯარო ფიგურა ვიყავი უკრაინაში, საქართველოშიც, მაგრამ პარტიული პოლიტიკა, ასე ვთქვათ, ოპოზიციური, ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიიდან გახლავართ 2018 წლიდან და რა თქმა უნდა, როდესაც ამხელა პოლარიზაცია საზოგადოებაში და ყველანაირად, ასე ვთქვათ, ცდილობს მართველი გუნდი ყოველთვის დისკრედიტაცია მოახდინოს ოპოზიციური ლიდერების, ეს რა თქმა უნდა ქალებზე განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, ცდილობენ ტარგეტირებას, აი მაგალითად სოციალურ ქსელში შავი პიარის საგორება, ოჯახის წევრებზე წერა, რა ვიცი, ჩემს შვილზე, ყველაზე, აი ძალიან ეს განსაკუთრებულად, ასე ვთქვათ, ჩანს ხოლმე, იმიტომ რომ ჩემს სოციალურ ქსელებში, ჩემს გვერდებზე რო შეხვიდეთ, აი ნახავთ, ასე ვთქვათ, როგორი დარტყმის ქვეშ არის, არა მარტო მე, ძალიან ბევრი ქალი, ხო? ანუ მაგალითად აი როგორც ქალი რაღაც დედა შვილების კუთხით, მეუღლის კუთხით და ასე შემდეგ.
ანუ ეს არის ყველაზე უფრო ბინძური მეთოდი, ასე ვთქვათ, რაც შეიძლება გამოიყენო ქალი პოლიტიკოსის წინააღმდეგ. ხო, ეს ძალიან ძალიან ძიმია და ეს ნამდვილად ხდება აი ტროლების, ბოტების გააქტიურებით. ეხლა კი, სირთულეები ბევრია, სირთულეები არის ის, რომ თაც ხარ საჯარო პოლიტიკაში და ხელ პასუხისგებლობა გაქვს ამათ შორის ოპოზიციიდან. კი, ხდება, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი, როგორ გითხრათ, შინაგანი შემართების ნახვა, ბრძოლის უნარიანობის ნახვა, პასუხისგებლობა გაქვს დიდი შენი ამათ შორის ქვეყნის მოქალაქეების წინაშე, მათ შორის აი არჩევნებში მონაწილე. ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, შინაგან ენერგიას მოითხოვს და ამ ენერგიის ინვესტირებას შემდეგ და უნდა წამდეს, რასაც აკეთებს. ახლა ჩემთვის მე არ მჯერა, რომ პოლიტიკა არის და არც რასაც არ დამიჯერებია, რომ პოლიტიკა არის ბინძურის საქმე, როგორც უწოდებენ ხოლმე. არა, პირიქით, იმიტომ რომ პოლიტიკაში და მაგათ ამასაც აქვს ხო ახსნა, რატომ მიაჩნია და ამ პოლიტიკაში მოქალაქეები და მოსახლეობა შე შემთხვევაში აწყდება ისეთ პოლიტიკოსებს განსაკუთრებით დღეს, ვინც აი სწორედ ასე ვთქვათ, მათ ინტერესებს კი არ აკმაყოფილებს, ხოლო საკუთარ ინტერესებს აკმაყოფილებს. ამიტომ ეს უნდა არ მე არ მჯერა ამ სტერეოტიპის და სტიგმის. პირიქით, პოლიტიკაში უნდა იყვნენ ძალიან ბევრი ახალგაზრდები, ბევრი ქალები მათ შორის და მე ყოველთვის მჯერა და ასე ვთქვათ, იმას ვაკეთებ, რაც რეალურად ფიქრობ, რომ ქვეყნისთვის არის აუცილებელი და ნებისმიერ შემთხვევაში სადაც არ უნდა ვიყო და ეხლა მე პარიკ სადაც ვთვლი, რომ საჭიროა და აუცილებელია, გავაკეთებ ყოველთვის, ასე ვთქვათ, საქართველოს მოქალაქეებისთვის ძალიან მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, ჩემი გამოცდილებით საქმეს. ხა მე ბევრ ქვეყანაში მიმუშავია, ჩემი სამშობლო არ შემირცხვენია არასდროს, პირიქით დღემდე, ასე ვთქვათ, კიდევ გითხარით, აი გეუბნებით, ნამდვილად სიამაყეთ, ამბობ იმას, რომ საქართველოში არსებული რეფორმებზე მუშაობა მომიწია სხვადასხვა ქვეყნებში. ძალიან კარგია. ქალბატონო ხატია, ქალთა უფლებები თქვით და დღეს ქალები მრავალი გამოწვევის წინაშე არიან. Ну, ვართ, ზოგადად, ხო? ქალთა როლი დღეს ძალიან დიდია. ოჯახების კუთხით თუნდაც ძალიან ბევრ რაღაცას ვითავსებ. ქალებზე დგას ეკონომიკა. ზოგადად, ქალ აი ამ კუთხით როგორია თქვენი ხედვები? როგორ უნდა გავაძლიეროთ ქალები? Ну, გასაგებია, შესაძლოა კანონმდებლობაში რაღაც ცვლილებები შედიოდეს პერიოდულად, მაგრამ ის მაინც რჩება ეს ფორმალურად და აღსრულების ნაწილში როგორ არის, ეს ახლა ამაზე ჩვენ არ უმსჯელებთ, მაგრამ ზოგადად ქალებისთვის რაოდენ დიდი და რთული არის წლებიდან, როდესაც საქართველოს ჰქონდა ურთულესი, ასე ვთქვათ, აი საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ურთულესი ეკონომიკური, ასე ვთქვათ, კოლაფსი, მათ შორის ქალებმა იტვირთეს ძალიან მნიშვნელოვანი როლი. და ეხაც მაგალითად თქვენ იცით, რომ საქართველოს ეხა ინვესტიციები არ შემოდის პრაქტიკულად, მაგრამ ქვეყნის, ასე ვთქვათ, შემოდინება ფინანსური კაპიტალის ქვეყანაში ხდება ძალიან, ასე ვთქვათ, ძირითადად იმ გზავნილებზე, რომელსაც ჩვენი წასული ემიგრანტები აგზავნიან საქართველოში. და აი ხო გემნებით, რომ დავდივართ ქუთაისში, მივდივართ ბელაბესაუბრები ადამიანებს, ხა ოჯახებში კოვიდის გამო რა თქმა უნდა ვერ შევდივართ კარდაკარზე, ეს ძალიან ნიშანდობლივია, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უსაფრთხოდ ჩაიაროს ამ კამპანიამ. ბევრი ქალია წასული ძალიან. დატოვებული ყავთ შვილები, სამსახურები აქვს, ვერიშოვეს ვერანაირი შემოსავალი არ ჰქონდათ, ამიტომ ძალიან ბევრი ქალი წავიდა საზღვარგარეთ და ეს, ასე ვთქვათ, ეს ადამიან ამ ადამიანებზე დგას დღეს ეკონომიკა. პირველ რიგში, ხა ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი პრობლემა ქალთა უფლებების, იმიტომ მაგალითად ფემიციდი გვაქვს, როდესაც სტატისტიკა არის ძალიან სერიოზულად, ასე ვთქვათ, გაზრდილი, ქალებს კლავენ, იმიტომ პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით, რომ ისინი არიან ქალები, აი ყოფილი ქმრები თუ ასე ვთქვათ, მათთან დაკავშირებული ადამიანები, ადრეული ქორწინება და ასე შემდეგ. შეიცვალა, გაიზარდა საზოგადოება ძალიან, ასე ვთქვათ, უკვე საუბრობთ ამ თემაზე და ესეც კარგია. არა, არ მხოლოდ საუბარი, მაგრამ გაიზარდა საზოგადოება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია აი განათლების სისტემაში სკოლიდანვე და ოჯახების როლი და სკოლის როლი ამ კუთხით, იმიტომ რომ ქალი უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ყოველთვის ძალიან აქტიური და ახალგაზრდა ქალებთან, ახალგაზრდა გოგონებთან მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია. პოლიტიკაშიც ჩართულობა, მაგალითად ჩვენ, ვინც ვართ ახლა აქტიურ პოლიტიკაში, ქალებმა მართლა უნდა გავაკეთოთ პარლამენტში, იცით რომ ახლა ამ წუთას ჯერჯერობით პარლამენტის წევრი ვარ არჩევნებამდე, მაგრამ პარლამენტში ძალიან ბევრი რამე უნდა გავაკეთოთ. ახლა იცით რომ კვოტების შესახებ იყო კანონი, ბევრი დიანაც სხვადასხვა აზრები არსებობს ამ კანონმდებლობასთან დაკავშირებით, მაგრამ მე პრინციპულად ხარს უჭერ, იმიტომ რომ განსაკუთრებით ადგილობრივ დონეზე, საკრებულოებში და წარმომადგენლობით ორგანოებში ქალების ჩართულობა
რაღაცნაირად თითქოს ხელოვნური გაზრდა აუცილებელია, როგორც პირველი ბიძგი და დასახმარებელი დასახმარება. არ არის იდეალური ზომა, ნამდვილად ვერ ვიტყოდი, რომ არის იდეალური. ქალთაკვოტირება არის რაღაცა განსაკუთრებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფიქრობ, რომ არის ასე ვთქვათ, ერთ-ერთი რაც შეიძლება, რომ აი დაეხმარო ქალებს, რომ ადგილობრივ დონეზე განსაკუთრებით ჩაერთონ პოლიტიკაში. და მე სხვა შორის ხარ ქუთაისის განსაკუთრებული ფუნქცია აქვს საქართველოსთვის და იმერეთისთვის, და ბევრი ვიმოგზაურე, ბევრს დავდივარ იმერეთში, სხვა შორის წარმოდგენები გვაქვს, და ძალიან მიხარია, რომ ახალგაზრდა ბევრი ქალია ჩართული პოლიტიკაში. გადასარევია, მოდი მითხარით, ამდენ რაიმეს ვაკეთებთ დღეს განმავლობაში, თავისუფალი დრო თუ გვაქვს ხოლმე? ეხა პრაქტიკულად არ მაქვს. როცა ქონდა, რას აკეთებთ ხოლმე? არ მაქვს, უკვე ძალიან დიდი ფანია თავისუფალი დრო. ბოლოს რო ქონდათ, გახსოვთ? ბოლოს როდის დავისვენე, რომ მკითხოთ, ეს იყო, რა ვიცი, ალბათ ხო, რამდენიმე თვის წინ წასული ვიყავი საზღვარგარეთ და იქ მომიწია ჩემს მეგობრებთან ერთი სამი დღე, ჩემს ამერიკელებთან. ანუ ანუ სულ ყოფილი დასვენება მაინტერესებს. ძალიან დიდი გაზარებს რო არ პასუხობ. ძალიან დიდი ტელეფონი რო არ გაქვს. არა, ტელეფონი ძალიან დიდი, ანუ მართლა აღარ მახსოვს როდის ვიყავი სულ ყოფილად მოწყოტილი. მაგალითად ძალიან აქტიური ცხოვრება მაქვს 2003 წლიდან. თუ მუშაობდი, პატარა ვიყავი, რაღაც ალბათ 16-17 წელს უკვე მუშაობდი. მაგრამ როდესაც საჯარო სექტორში ხარ და ასე ვთქვათ აქტიურად, ნუ არ გაქვს ის შესაძლებლობა, რომ და მე მახსოვს, რომ აი რამოდენიმე თვის წინ მომიწია წასვლა, მე იქიდან რაღაც 3 დღე ვიყავი ჩემს მეგობრებთან და რა თქმა უნდა ტელეფონის გარეშე წარმოუდგენელია. თავისუფალ დროს რას ვაკეთებ ხა? თავისუფალ დროს ძირითადად განტვირთვას როგორ ახერხებ? ხო, აი ჩემს მეგობრებთან ალბათ თუ ახერხებ ხა ჩემს მეგობრებთან მისვლას, საუბარს, ან ჩემს შვილთან ერთად, ხა ჩემს შვილი დიდია უკვე და სხვა ინტერესები აქვს, მაგრამ ჩემს პატარა ძმისშვილთან, რომელიც პრაქტიკულად ჩემი შვილია, პატარა კესოსთან ერთად, ან რაღაც კინოში დავდიოდით, ან რაღაც ასე ვთქვათ. მაგრამ ყველაზე მთავარი განტვირთვა ჩემთვის რაც არის, ეს ჩემს ოჯახში ყოფნა. აი მაგალითად დედასთან და მამასთან ურთიერთობა, თორნიკესთან ურთიერთობა, ნათესავებთან, თუ კესოსთან, ჩემი ხა, რა ვიცი, ჩემი ძმა როდესაც ჩამოდის ჩემ ძალთან. რაი მშობლებთან ურთიერთობა განსაკუთრებით, აი მართლა მენატრება, იმიტომ რომ დიდი ხანია არ მქონია ეს საშუალება და ეს ფუფუნება, მათთან ერთად ვიყო რაღაცა რამდენიმე დღე და ესე ვთქვათ კონდეს უშუალო კონტაქტი თან, თუმცა კოვიდის ასე ვთქვათ პირობებში ძალიან ძიმეა. კი ბატონო, მუსიკა თუ გიყვართ? კი, ძალიან. რას უსმენთ ხოლმე? რომელი ჟანრი გიყვარს გამორჩეულად? იცით რა, მე ალბათ რა ბევრი საყვარელი ჯგუფი მყავს. მაგალითად, რამოდენიმე თუ გახსენებათ? კი, როკის, ალტერნატიული, ესე ვთქვათ, ინდის და როკის. რა ვიცი, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ჯგუფია The Killers, როგორც უწოდებენ, ხო, რაღაც ძველი ჩემი ახალგაზრდობის მიუს, ანუ ესეთი გამორჩეული იყო, Beatles-ი, რა ვიცი, Led Zeppelin-ი, ანუ ბავშვობიდან დღემდე, ანუ ესე გამორჩეულად არსებობს, არსებობენ ის ჯგუფები. იმიტომ რომ როკის ქალაქში ხარ ახლა თქვენ და იმიტომ ხო, გამორჩეული, კი, კი, ძალიან ნამდვილად მუსიკალური ქალაქია მათ შორის და ასე თქვათ ჯეფ ბაკლი მიყვარს კიდე ერთ-ერთი, რომელიც ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა, მისი ასე თქვათ შემოქმედება. რა ვიცი, იცით რა, ჩემთვის მუსიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი, როდესაც დრო მაქვს, თვითფრინავში ხდება ხოლმე ეს განსაკუთრებით, ორსასმენით მუსიკა. ანუ სხვა ბევრი ასე თქვათ ბევრი კუთხით, ყველანაირი მუსიკა. თან თუ აი მაგალითად, როდესაც წასული ხარ დიდი ხანი ქვეყნიდან მოწყვეტილი, ყველაზე უფრო რაც გიღურის სამშობლოს სიყვარულს, ეს არის მუსიკა ქართული, ხო? აი ქართული. ამ შემთხვევაში ალბათ ფოლკზე გადავდივართ უფრო. ქართული, ხო, აი რაღაც ასე ვთქვათ, ამას წინათ ვიყავით, ჭიათურაში ძალიან კარგი კანდიდატია, დამოუკიდებელი, ნოდარ ჩაჩანიძე, დიდი ნოდარ ჩაჩანიძე შვილიშვილი. და წარდგენაზე ვიყავით და ეს წარდგენაზე სანამ შევიდოდი, ეს ასე ვთქვათ, მუსიკა იყო ჩართული იმერეთის ნიაო და ესე იგი რაღაცნაირად ესე რომ დაგეგვრა, დაგეგვრა ყველაფერი, ხო, აი ესე დაგეღვარა, დამეღვარა ეს სითბო. ეხლა ვარ გაქვთ რო და სულ რაღაცა აფორიაქებულ რეჟიმში ხარ, ხო, ესე დაგეღვარა და ესე მართლა ესეთი კბილი და კარგი იყო და ეს წარდგენაც ესეთი კარგი ახალგაზრდა ამოკლეთ. კი, მუსიკა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გადასარევია, მით უფრო ისეთ ქალაქში ხართ და რატომ გეკითხებით ახლა ამ ყველაფერს, ხო? ზოგადად პოლიტიკური ფიგურები აქცენტს აკეთებენ, რომ უნდა მოგვარდეს ესა თუ ის პრობლემა, ინფრასტრუქტურა, სოციალური პრობლემები, ეკონომიკური პრობლემები და რატოღაც ახალგაზრდები დაიწყებულია, ხო? თუნდაც ეს არის ის განმაპირობებელი,
რის გამოც მიდიან, გაედინებიან ამ შემთხვევაში დედაქალაქში სომცირა. კი ბატონო, ანუ ახალგაზრდული მიმართულებით თუ გაგვთხედები. და როგორი უნდა იყოს ახალგაზრდული ქუთაისი? ზოგადად თქვენ იცით, რომ ქუთაისი როდესაც ადმინისტრაციული სტატუსის ქალაქი იყო, პარლამენტი აქ იყო, ჩვენი გეგმა იყო მათ შორის ასე ვთქვათ, განათლების კუთხით აქ ყოფილიყო ჰაბი, ძირითადად დასავლეთ საქართველოს და არა მხოლოდ მაგალითად რეგიონის ჰაბი, ეხლა კი აშენდა ქუთაისის უნივერსიტეტი, მაგრამ დაპირება იყო, რომ 60,000 სტუდენტი უნდა ყოფილიყო და აღმოჩნდა, რომ რაღაც 400 სტუდენტი მიიღეს წელს, მაგრამ მე საწინააღმდეგო უნივერსიტეტის მიმართ არაფერი არ მაქვს, მაგრამ ზოგადად გეტყვით, რომ აი ადმინისტრაციული ასე ვთქვათ ქალაქის სტატუსის წაღებამ შექმნა ის, რომ სამუშაო ადგილები აღარა. წამიდეთ, რამდენი ადამიანი შეიძლებოდა დასაქმებულიყო იგივე ადმინისტრაციული კუთხით, მაგალითად პარლამენტში, სამთავრობო ასე თქვა სტრუქტურებში, რამდენი ახალგაზრდას მიეცემოდა პერსპექტივა, ხო? მათ შორის რეგიონალური ჰაბი განათლების კუთხით, რომ რაღაცა სხვადასხვა ასე თქვა მთელი რეგიონიდან ჩამოსულიყვნენ აქ სტუდენტები და ეს პერსპექტივა და ეხა პერსპექტივას უნდა დაინახონ ახალგაზრდებმა პირველ რიგში, რომ ხელი ეს ქვეყანა მივითარდება სწორი მიმართულებით. ამას ჭირდება ძალაუფლების, ასე ვთქვათ, ჩამოცილება ოლიგარქიული რეჟიმიდან. ამას ჭირდება რეფერენდუმზე გამარჯვება. ანუ ცენტრალური ხელისუფლება უნდა შეიცვალოს, აი მაგალითად კოალიციური მართლობით იმისთვის, რომ ახალგაზრდული სულისკვეთება და რაღაცნაირად ეს პერსპექტივა ახალგაზრდება დაინახონ. ევროპისგან მიმავალი გზა, ევროპული განათლება, განათლების სისტემის რადიკალური შეცვლა, სკოლის დამოუკიდებლობა და ქუთაისი უნდა იყოს ამის პირველი მაგალითი. აი მაგალითად ჩვენი გეგმა ერთ-ერთი, რომ ქუთაისი გახდეს ასევე ადმინისტრაციული ცენტრი, პარლამენტი დაბრუნდეს ქუთაისში, რა თქმა უნდა, სამთავრობო სტრუქტურები, მაგრამ ასევე აი მაგალითად ავირჩიოთ პირველი შერიფი მაგალითად ქუთაისში, ასევე სკოლები გახდეს სრულად თვითმართველი ქუთაისში და ეს, ანუ ჩვენ დარეგისტრირებული გვაქვს სტატუსი, განსაკუთრებული სტატუსი, ასე ვთქვათ, ქუთაისის პარლამენტში რამდენიმე წლის წინ, მაგას სამწუხაროდ ახლა ოცნებამ არ მიიღო ეს კანონი, მაგრამ ქუთაისის აქვს ყველანაირი პოტენციალი, რომ ასე ვთქვათ, რაღაცნაირად აი როგორც გითხარი, რაღაცა ბურჯი იყოს ძალიან დიდი ადმინისტრაციული პოტენციალს არ გამოვიყენებთ, მაშინ რა აზრია მართლობის თვითმართველი ქალაქის და ეს უნდა ეს აუცილებლად მოხდება. ეხა მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი მოქალაქეები ცვლილებებს მისცემენ ხმას. ქალბატონო ხატია, გისურვებ წარმატებას ავიდრე დაგემშვიდობებით. გამარჯვების შემთხვევაში როგორი მერე იქნებით? Ну მე მესმის ხოლმე, რომ რაღაც გავიმარჯვებდა, ვიქნები კომუნიკაბელური, გავიმარჯვებდა, არ დაგივიწყებთ, გავიმარჯვებდა განსხვავებით იმისა, რა მუსიკას უსმენ, რომელი პოლიტიკური სიმპათიები გაქვს, მაინც ვიქნები ის, როგორიც უნდა ვიყვანი. როგორი მერი იქნებით, როგორ წარმოგიდგენია თქვენი თავი? იცით რა, ეხლა ნამდვილად ჩვენ თავზე ვერ ვიტყვი პირველ რიგში პასუხისმგებელი მოქალაქეების წინაშე, მაგრამ ყველაფერზე მეტყველებს ადამიანის მიერ ნაკეთები საქმე. ხო, ანუ რაც გაუკეთებია, როგორ მოდის, რა გამოცდილება ქონდა, როგორია მისი ასე ვთქვათ, რა ვიცი, ჩართულობა როგორი იყო, როგორი გამოძახილი აქვს მას და რა არის ზოგადად გამოცდილება, ამიტომ ალბათ ეს უკვე ქუთაისებს უნდა დაუტოვოთ, რომ შეაფასონ, მაგრამ მთავარი რაც არის, ეს არის, რომ ანგარიშვალდებული უნდა იყო ხალხის წინაშე და არ უნდა შეგეშინდეს. იყო ძალიან მამაცი, ამდა შეგეშინდეს კონკრეტულად არც ერთი, ასე ვთქვათ, პარტიის და იყო რეალურად დამოუკიდებელი. აი ესეთი მერი სჭირდება, თვითმართველი ქალაქი, ქალაქ ქუთაის და თვითმართველობა უნდა გავზარდოთ ისე, რომ ცენტრალური ხელისუფლება ჩვენ აღარ უკარნახობდეს რა უნდა გავაკეთოთ ქუთაისში. გადასარევია. და რა თქმა ქუთაისი კარგი მასპინძელია, ხო? ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში. მასპინძლობა, ხო, კი, ძალიან ბევრი ტურისტია, რაც მე მახარებს და როგორც გითხარით, ჩემი მეგობრები ბევრი ჩამოვიდა თბილისში, იყვნენ და მე ვთქარო, აი ულამაზესი ქალაქია, ჩამოდის და მართლა ხა არიან, დადიან, მიდიან, რაღაც ათვალიერებენ, მაგრამ მარტო ტურიზმი არ უნდა იყოს, ანუ ტურისტთან ერთად უნდა გავითარდეს ინფრასტრუქტურა, რაღაც ასე ვთქვათ, სამუშაო ადგილები შეიქმნას, ხალხი დაბრუნდეს, იმიტომ რომ ხა მართლაც აი ახალგაზრდები ძალიან ბევრი ამბობს, რომ მეც მივდივარ, ან საზოგადოებრივ წავალ თბილისში წავალ, ან სწავლობენ თბილისში, მე აღარ ჩამოდიან. ხო, ესეთი ის არის, აი დაცლილია ქალაქი და ისედაც ახლა მაგალითად ქუთაისიდან ვანში მიდიხარ თუ ხონში მიდიხარ თუ სამტრედიაში, სოფლებია დაცლილი. მე მახსოვს ჩემ ბავშვობაში და მერეც, რა ვიცი, ჟილხივილი იყო სოფლებზე ხალხი გამოსული. ეხა არის რაღაც სიჩუმე, სიმკვდარი, აი ერთი რაღაცნაირად აი თვალში საცემია უკვე ეს ძალიან ძიმეა. დავანგრიოთ და ავხმაურდეთ. ვჭირდება. უნდა ავხმაურდეთ, განვითარდეთ ევროპისკენ და
გავხდეთ თვითმართველი ქალაქი, ბურჯი, გული, ასე ვთქვათ, საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა, რომ დრო იპოვეთ და იყავით ჩვენთან ერთად. იმედია, ცოტა დოზით შემოიპარა მაინც პოლიტიკა, მაგრამ არა იმედად. არაუშავს, ცოტა დოზით გვეპატიება ყველაფერი. ბედნიერ დღეს გისურვებთ წარმატებას და დროებით აღმშვიდობების ნახვამდის. ნახვამდის. ძირფასო ტელემაყურებლობა, ჩვენი სტუმარი გახლდათ ქუთაისის მერობის კანდიდატი ქალბატონი ხატია დეკანოიძე, რამოდენიმე წუთით ჩავისვენებთ და კვლავ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით დროებით.